ხაquerySelector კიდევ ერთ საკითხზე გავამახვილებთ თქვენი ყურადღება. ხშირად არის საუბარი რომ რა არის ფანატიზმი, როდის ვლინდება ის. ზოგიერთი ფიქრობს რომ ფანატიზმია ის, როდესაც ადამიანი prinzipulati tsa sakutarshi shekhedulebeps an martmandebob shekhedulebeps da ganmartebebi sva da sva gvari ari ai tanamedrovel leksikonebshi magalitat fanatizmis ganmartebebs xvedot esas rom raimer tsmenit anu religiitans sva ukiduresi gatatseba brmad mozmneoba an tav sheukavlobat tsmenisadmi da ideisadmi siptilamde ertguleba ანუ სხვისი შეხედულებისადმი თუ მოსაზრებისადმი შეუწყნარებლობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ მეუღელდავდი იმისა რომ ამ სიტყვის განმარტებისას ზოგიერთ მნიშვნელობა არც ისე ციდია და არ შეიძლებას არანაირი ნეგატივი ჩვენს რეალობაში მაინც ფანატიზმი აღიქმება ყოველგვარი идеოლოგიური გადახრის ნცნებად, თორეთ აი ამ სიტყვასთან არის ასოცირებული ის და თანამედროვე ხდის მეტყველები შემდეგნაირად განმარტავენ ფანატიზმს, რომ ეს არისო საკუთარ თავზე ორიენტირებული სულიერი სიამაყი. წმენამ ხო და მხოლოდ საკუთარი აზრის მართებულობის და არა ჭეშმარიტების და ფანატიზმი არის სხებისადმი სიყვარულის დეფიციტი. მისი არარსებობაც კი და იგი თვითდარწმნება გარკვეული პოზაა, შესაძაც არარსებობს სხვისი გაგების საერთოდ სურვილი. და ფანატიზმი - ესეთი მოვლენა, რაც საშუალებას არაძლევს ადამიანს სوارამ დაინახოს მასში. ანუ ფანატიზმი გარკვეული თვალთზისი თით რელიგიაც კი, ხოლო მის მიუღებლობა წამსია ჩემი აზრი მუდამარის წori. აი ეს არის ის პრინციპი, რომელიც დღეს რეალურად მოქმედებს საზოგადოებაში. დღეს განსაკუთრებით თანამედროვე ლიბერალ-მოდერნისტები ურჩევი შეხედულებების მქონე პიროვნებას ხშირად фаნატიკოსს უწოდებენ, ხოლო თითქოს იმტომ რომ მას გააჩნია მყარი მოსხვედლებო ტიპოზიცია. რომლებიც შეცვლა არ სურს და არც ნეობაზლებს ამის და მორალი აძლევს ამის ნებას. ციტო ფანატის ისევე მიყენებინ რათა გარკვეულწილად სახელი გაუტეხონ მაგალითად ან ჭირქი მოცხონ ადამიანს რომელსაც საკუთარი شهادتულებები აქვს და მათ ხოთათმანებივით ესე ღარიჩulis და არიებს რაღაცა სხვა მყისია და სხვა شهادتულებებს. რა თქმა უნდა მოწმენთა წレში არიან ადამიანები, რომელთა ხიბლისა და უგუნური აია მოშურნეობის გამო გადაუხვიეს მართალ გზას, მათი მოქმედება აშკარად ფანატიზმის კატეგორიას მიეკუთვნება. ესენი, დიდად დაბრკოლებას წარმოადგენენ საზოგადოებისთვის, გარკვეულად ეკლესიის дискредиტირებასაც ახდენს, თუმცა ფანატიზმი როგორც ყალბი სულიერი მდგომარეობა და ამავე დროს идеოლოგიური პროპაგანდის ეფექტური ესეთი იარაღი იოლად ერგებს ნიღაბს, რომელიც თანამედროვე ლიბერალ-მოдерનિზტებ მათ დიდი ხანია მოირგოთ ძმან და დანო. ამიტომ ჩვენ იმის თქვაქვს ხურს, რომ ეს ფანატიზმის არ არის მხოლოდ უკიდურეს მემარჯვენე რადიკალიზმისთვის ზილო თიზმისთვის დამახასიათებელია მოვლენა, არამედ საკმაოდ ხშირად ამ იგივე პრინციპებით, რაც ჩვენ ფანატიზმის ცნების განმარტებისას ვიხილეთ, შეესაბამება სწორედ მოდერნისტ ლიბერალებსაც და ამ შესახებაც მოგახსენებთ თქვენ დღეს. საინტერესოა თავად აი ამ ლიბერალური идеოლოგიის ასი, რომელიც დღითი დღე პოპულარული ხდება როგორც პოლიტიკურ, ასევე რელიგიურ წრეებში. და აი ამ идеოლოგიის დაჟინებითი პროპაგანდით განსაკუთრებით გამოერჩევიან თანამედროვე ჟურნალისტები, მწერლები, კულტურის თუ სპორტის გამოჩენილი წარმომადგენლები და თუ კარგად დავაკვირდებით აი ამ ადამიანთა რიტორიკას, ადამიანებისადმი სიწმინდისადმი დამოკიდებულებას, დღევანდელი ლიბერალები აშკარად აი იმ პანთეიზმის დახასიათებების ქვეშ მოექცევიან, რომელიც ჩვენ წარმოაჩინეთ. დაנקუდრებული, ესე იგი, აზრი თითქოს და საჭირო მაქსიმალური ლიბერალური ხედვა ოლივესი, თითქოს და ტოლერანტული უნდა იყოს ადამიანი და я вычитал, что мы ам в ходе всяких дискуссий, в дух, როგორ шენი гбулат, не изgeben ам либерально-модернистურსაუბას, სიყwarlულზე, ურთიერთгаગેბაზე, მოთმინებაზე, მშვიდობაზე, ну, а совсемдаг და совсемдаг, მაგრამ, როგორც კი Циредი цинагоვდეგები, эсეგი, шехтебат ам ჩვენს толеранტებს და მოსიყwarlული ადამიანებს, რომლებიც ძალიან демокраტიულობაზე წაცხადებიენ და პრეტენზიები ძდა სიყვარულზე უმალვე იხსნიან თავის ნიღაბს და აიამ აგრესიულ შეტევაზე გადადიან თითქოს დაკვეთა რაღაც ჩაეშალათ იმ დროს თუ შეوشალე მადხელი და ამ გამაოცებელი მოვლენა მოხდა მაცხოვრებაში, ანახული ტრაგედია და სიყვარულზე და მოთმინებაზე კი ლაპარაკობდნენ, მაგრამ ამის შემდეგ იწება უკვე სუ სხვათოსი, სიძულვილის აშკარა გამოვლენა და კმაყოფილება ამ სიძულვილით რეალურად, ოდესაც ის შეხედულება, რომელიც მათვის არის მიუღებელი თავეი გემოვნებით, მსოფხედველობის მიხედვით, ამის გამო ისინი ხდებიან ფაქტობრივად ანტიგანწყობილები, ესეogadად იმ ადამიანებისა და არანაის სიყრულძიი გლაფარაკი არ შეიძლება იყოს. და ლიბერალური იდეოლოგია, რომელიც დღეს და ამ შენი ღვული სიყვარულის თავისუფლების ტოლერანტობის ნიღბით დიდებულად ამხილა თავის ძروზე დერმონაზმისა და სერაფიმეროზმისა და სხვა თანამედროვე თვის მეტყველება და ჩვენ ქცूस ეს სიტყვები მაჩ შემოგთავაზოთ რომ აბსოლუტური ჭეშმარიტებამ მათი გაგებით არ არსებობს ყველაფრის shepherdship-ი ამობენისინი და შესაბამისად ნება დართულია მას მოყვება რეალიზმი, ანუ გონებისა და სულის დაყონა, გაცლებით დაბალ, ანუ საყრესაფეხურებამდე, მატერიამდე, შეგრძნებამდე, ფიზიკურამდე, შემდეგ საფეხურს ის უწოდებს ვიტალიზმს, ანუ იდეას მატერიალური რეალობის გადა ყელაფრის დახშობის შესახებ. და ბოლოს გრეევის ნიჰილიზმი, რაც ხასიათდება ღვთის კნილებისა და ცივილიზაციის მიმართ განძივნერებით, რომელიც მანამდე არ დააცხდა სანამ აბსოლუტურად კრევას არ მოიდანს. ესე იგი, აქ საუბარია რომ თვითონ ეს ლიბერალური მსოფლხედველობა თავის ნიჰილიისტური წყობით არის этапобриви თავიდან ის არაჩენს თავის კლანჩებს მაგრამ შემდეგ ეს ნგრევის ნიჰილიზმი ანუ აგრესიულ ფორმასაც იძენს და ეს ეტაპობრივი მიმდინარეობა რომელიც კარგად გააშუქა და მონაზმ მასერაფმારોშმა თავის არეერთ ციგში ამრიგად ლიბერალიზმის როგორც nihilisturi programis saqisi etapis dziritadi mizaniya ganxadebuli cheshmaretebis admi rtsmelis ngreva da akhali tsesigis momzadeba es aris nomer pirveli sakitxi romelis a atxuxebda sazogadoebas meotsa okupis dasaqishi da hamishemdek iqeba akhali adamianis formireba anu akve unda itkvas rom amnihilizmis да сазолеба უკვე დიდი хания чамоақалеба айეს нихилистиური ფილოსოფია რომელიც იყო ნიცშესეული ფილოსოფია ხომ ფილოსოფია რომელსაც იმან განაცხადა პირდაპირ რომ არ არსებობს ჭეშმარიტება ყოველაფერი აბსურდული და ფარდობიტია და აი ამ სულისკვეთებაზე აი გო შემდეგ მთლიანად თანამედროვე ადამიანის მსოფლხედვა да матуш щеешмальтеба эс არის იმდენად აბსტრაქტული ცნება რომ წარმოუდგენელია მათვის რომ როგორ შეიძლება щеешмаლტების ეკუთვნოდეს ხოლო ცალკეუ საზოგადოებას მსოფლდობის მქონე პირებს ადამიანებს თუნდაც სახელმწიფოებს და დანარჩენ უმეთეს ნაწილს ის არ კონდეს ეს თანამედროვე ჰუმანიストურ დემოკრატიული საზოგადოებისთვის წარმოუდგენელი მოვლენა გახლავთ და როგორც უკვე აღნიშნეთ ჩვენ ფანატიზმის ერთ-ერთი მახასიათებელი სწორედ ხოლოდ საკუთარი მართებულობის რწმენა და არა ჭეშმარიტების. აი აქ ხაზი უნდა გაესვას, რომ შესაძაც გვეუბნებიან, რომ ფანატიკოსები ძინაძის თავადარიან ამ ფანატიზმის მომხრენი, რასაც ეწინააღმდეგებიან. ანუ რაას რომ მართებული რწმენის უგულებელყოფის დიდი სურვილი. ლიბერალულ მსოფლმხედველობაში, ანუ მის თეოლოგიაში მისეტიკაში, მის პოლიტიკაში თუ სხვა სფეროებში, წეშმანდებების შეუსტების, შერბილების, კომპრომისის, აი ამ идеოლოგიური ზეწოლის ზოგადად ეს ეგავლენა რეალურად შეიძლება თანამედროვე საზოგადოებაში და ამხრივ ეს ლიბერალ ფანატიკოსები განსაკუთრებულ ძალისხმევას არიშურებენ, და ხედავთ რომ ეს რეალურად განხორციელდა უკვე ეს საერთო მსოფლო რევოლუციები და ზneoבריვი, მორალური რევოლუციები ფაქტობრივად თელოსოფლიოში. ჩვენ დავიცოდეთ, რომ ლიბერალს არ ადर्दებს თავისი ფილოსოფიის რაღაც ძირეული ნაკლოვანებები, წინააღმდეგობები, რომლებიც უამრავია მასში, რადგან სინამდვილეში მისი ინტერესის სულ სხვა ამხარია. ანუ ის სულ სხვა კუთხით არის მიმართული. მას ერთადერთი ሚზანი ამოწრავებს რაイმენაერად ან კანადგუროს სახთო ჭეშმარიტება, რომელseits არის აგებული მთელი ცნებები და ზოგადად ადამიანის ცხონება დამოკიდებული. წმინდა იუსტინე ბაბოვიჩი აი ამ სულიერ მდგომარეობას, დროის სულის თაყვანისცემაში, რომ გამოიხატება პირდაპირ უწოდებს კერფთაყვანისცემლობას და იგი თვლიდა პირდაპირ, რომ გამიწიერებო სულისკვეთებას ფანატურად ახივენთអស់ ადამიანებს ნახეთ რეაქციები ყურადღება ანუ თახანციული ევროპელები ღედაღა მეტაყვანებიან მას სხვა პლაცირავენ საკუთარ სინდის, ცხორება, სუს გულს მასივნებიანი ფანატიზმი სხვა კონტინენტებიც ვრცელდება ისინი ისtildeობენ თავიანთი ღვთისთვის მსხვერპლის შემძრულად აქციონ თელის ამყარო დაназнаენ და აი ამ ლიბერალ მოდერნისტების ეს შენიღბული ფанаტიკური აზროვნება და განწყობა ადამიანებს დგუნავს, ახშობს, მასში რაღაც არსებო მნიშვნელოვანთვისებებს. ანუ მთლიანად ხდება ადამიანების ცნობიერების ზომბირება, თმაუნდა და მის მათი გონება თითქოს რაღაც მიწოვდება, აი ამ ვიწრო ჩარჩოებში სწვავენ, რასაც რეკლამირებას უკეთებენ, რომ თითქოს და ეს არის ის 파르토 ასპექტრი. რაჟონებისა, თავისუფლებისა, სინამდვილეში უკიდურეს სიმონობისა საკუთარი ნებების და აი ამ ერთფეროვან ერთ მასად ჩამოყალიბებულ კულტურულ რელიგიულ ფასეულობას ერთად მოყრილს თავმოყრილს ერთ წნობიერებაში ამას უწოდებენ ისინი დიდ გამვლინებას და სინამდვილეში პირიქით რაც უფრო მეტია ქვეყანა რაც უფრო მეტი ენა რაც უფრო მეტი ტრადიცია არსებობს მით უფრო ნაერფეროვანია ის მით უფრო მეტი ფასეულობ მეტი ეს ტრადიცია არის მაგრამ სწორედ აი ამ ტრადიციების წინავდე კიბძვის თანამედროვე სამყარო იმიტომ რომ ეს არის ეს ცდილობთ ის რელიგიური ნიშნით გამოწეული პრობლემები, რომლებიც არაძლევენ გასახანს იმ გ্লোბალისტურ გეგმებს, რომელიც მათ გააჩნიათ. ნუ ეს რა თქმა უნდა კიდე სხვა თემა და სხვა საკითხებია. ლიბერალბოდერნისტები თავის ფარულ აგრესიას, ფანატიზმს აიმა ეკუმენისტური მსოფლმხედველობის გავრცელების დროსაც ამჟღავნებენ. ну я те створив єди шехедвит, роდესაც модми вац саубаря імазе რომ ауцілебелія діалоги, чем батонно да, უნდა виყვардеш quella ganurchelot misi релігію шехедулебіса, მსოფხედვილობისა და ყელასთან უნდა ვიყოთ ერთ ოსანაში, ანუ ერთად ერთი ერთიანი მშვიდობა და ერთიანი რელიგია გაგვაჩდეს ფაქტია რომ აям აセキュლარული აიამシンკრეტული სულიស្კვეთების მიუღებლობის შემთხვევაში ეს ადამიანები ხდებიან ისეთი მტრული განწყობის ობიექტი რომ ფაქტობრივად მათ а намет панатикосებს უწოდებენ იმ ადამიანებს ვინც ერთგულად იცავს თავის საზმნოებრივ და ტრადიციულ შეხედულებებს ამავე პირდაპირ უგუგდებული არიან საზოგადოებიდან როგორც გარაიყილნი, როგორც მიუღებelnის საზოგადოებაში და айეს ჩვენ უკვე თემო სოფრიოში თუ კარგად დააგვიდებეთ ამ პროცესებს როგორ ვი tardeba ცხсахად დავინახავთ როგორც ხედავთ ლიბერალური фанатиზმი საკმაოდ აგრესიული მოქმედება თითქმის ყველა სფეროში ის თავის ნიშას ავლენს, ჩვენ დიდი სიფრთხილით გვმართებს და უნდა შეგვეძლოს აი ამ ამას ხოოთ საწმნოობრივი პრინციპულობა ფანატიზმისაგან, ამაში არის უდიდესი رامჭადებული, იმიტომ რომ მართმანდებელი ეკლესიის წავლების ერთგულება აბსოლუტურად სწောက်ცნება, ხოლო ფანატიკური დამკიდებულობა დაogadat religiouri იქნება ეს თუ სხვა ეს შეხედულების მიმართ ეს კიდევ უფრო კაფსულდუდა სხვა დამოგედებულება ამიტომ ჩვენ უნდა გამიჯნოთ ესენი ეთვანეთისაგან და არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ საზმნოობრივ საკითხებში რაიმე სახის გნებავდეს მემარჯვენე თუ მემარცხენე გადახრების შესაძლებლობას მე თვით დაგლოცოთ და სიყვარული და სიხავლი არ მოგაგლოთ